მაგასაც მეგობრებო ყველა დღეს მე წარმოგიდგენ Fortnite RPG modes და გადაწყვეტილი არ მაქვს ამოწავილი. ანუ ეხლა უნდა ვიცხრო ამოწავილი, მოკლედ. მოდი ჩვენ წავით აი აქ. ალბათ არა, გიზი. და დღეს თქვენ დაგემოდის კულტრუპერის სკინით. რომ რავი რა, მე ეხა გაგვიმართებს და არ მოკვდები, იმიტომ რომ გახურებული არ ვარ. და ჯემ ანუ ადვილად ვკვდები რა. ისედაც სო кайხანე დიდი ხანი სოლო აღარ მეთამაშია და თამაში დამოუწყე, აი ხა უ სოლო შავა შემლებო თამაში, ადრე ძალიან კარგად თამაშობდი. შეიძლება იმის ბრალიც არის რომ უფრო პრო ხალხია უფრო. და ისა მაგზმელი შეიძლება რა. ერთერთი ეგარო მაგა ეგარო რა ფორნა ჩე პროხალხი ძალიან ბევრი. რამგონი მე დაშვებულიყო და ძალიან კარგია. მოცა ამის გაყოფა შეიძლება? Okay, okay. Кай лутия, okay. Момцонс. А, винтерсис მე რიპერისის მაგ. Такია. Дудудуду. Игекс. Асо რომ ე ვინცაცოდი ხა თუ გაიგეთ кай. Ходи бара мам заავიდე ბრეთის დავავდი, ტყუილა ცოდუობაც. ტყუილა ხوار გადავაგდებს, ცოდავია. აი რა მინდა. კულტრუპერს კიდე ეს უკანის ჩამთა მოყვა, თუმცა ცოდით, ასე რომ მოდი მაგას გიტყვით რა. თითქოს ხა იმაზე ვიღებ. კულტრუპერზე ები მოყვა და რა არის ეს კულტრუპერი. What my sound would matter რა მე. იქნება იყოს რა. აა ეს ის ადგილი ой. ბაგარი ესაც კიდება, რატომაც არის შილდია. შილდი კი არა, ჰელთია რა, ეს ისა HP. თვითონ ხმამ მესმოდოთ. შეიძლება მოკლედ მოდი ხოლმე. გავუთოთ, გავუთავ ახლა იმ ჩესაც და ნახტობა რა მოგ. საით არის რა და საერთოდ აქ ერთი არის, მაგრამ ერთი კიდე არის და სხვა და არის, მეტად ასანტებს. აი, RPG თუდი არ არის, მოდი ესე იყოს. იმიტომ რომ შილდები ძალიან მნიშვნელოვანია, მით უმეტეს ჩემთვის ესეთი მომბროდო თამაშები, ასე რომ შეიძლება სახელი გადავარქმა საბაგეებს, მაგრამ იქნები ნუბჩიკ. ნუბჩიკ დავარქმა. რაღაც ეგეთ მიფიქრები მე. მომიფიქრე და გეტყვით აუცილებლად. ასე რომ თუ გინდათ რომ გაიგოთ ცოტა ხანში რა მეკმევა გამოიწერეთ არხი და დააჭირეთ ზარს. ასე რომ ანუ მე გაიგებ რა მეკმევა ცოტა ხანში. აუ ეხლა რა გავაკეთო. ხო, კიდე გუშინ ვიდეო გავაკეთე. სადაც პრემიერა გავუშვე YouTube-ზე. ანუ ეს პრემიერა არის. მოდი დავაწყოთ რა. ეს პრემიერა არის, ვინთანაც იცით. უბრალოდ ვიდეოს დადებ და მე შეგვიძლია ჩათი იყოს რა, ჩათი მის დაამატო და ანუ ერთმანეთში ელაპარაკებიან ხალხი და ისა, რა ეგეთი რაღაცა არის, გუშინ მე გავდი. ხო და ხალხს ეგონა რომ ლაივზე ვიყავ, გამომეძე საბრატო არ გელაპარაკები, რატო აკეთებ ჩათს. ანუ ეგ ის არის პრემიერა და არის ლაივი და დააკვირდით ხოლმე რა, თუ თუ ლაივი წერია, ლაივი იქნება და მე ყოველთვის ხო ლაივის რა როცა სტრიმა ხო მე ყოველთვის ამაკ რა ქვია ბებრა რა ქვია იმ პატონს წითელი სინვარ ხო წერტილები წერტილები როგორ აღიხებს ხო ემოჯი წერტილები როარ ხო იცით აი მაგ ყოველთვის რა რომ ლაივია რა კარგად ადვილად მიხდეს თორე
Ha ramoklarda mesela daha kötü tonlara rağırırım. Mere uylar daha dislike kutanamaya gidi. Ara bu sefer daha dislike yapıyorum. Ara broad game'ı bitir. Daha değil mi lobası uçtu. Olas. Olas. Tu tilim ne kadar Kay huar Tu tilim var kadar yer var şeyli var. Paraya saçmalı var gari. Can da ba. Kay ara hoş. Ben güvenim o mitçe şu kadar yer. Şu kadar zararı. Ben grafik kırma şu kadar zararı. Zonat Ama şimdi daha şans ama sargı mutlu. Da slarp cüz tavlı bir ahmet uzun. Bu kadar. Evet, sen satı tuvalı atız geç bitir. Ağır ve kubi. Evet, kubi bir uvarı. Ağır, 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 ben çok tutsurdu. Da mokladı ilk. Mağla ağır edir. Ne ne ne, hoç mağlar var şu şekilde yapıydı da. Sek ağır diyor efendim, ne ne ne, mağla da. Mere uko isa ra, çen isa, kreba es isa. Hoiz izan o, dağıl da omuz tutilo şegile tkonu da mere oğar şegile da. Se yuiqenev, yuiqenev, yuiqenev da mere avedi mağla ez zotati da. Opa, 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 metet. Arkeoli makro hiç odat. Hopa hopa hopa. Tavida. Rasla parako. Hata o. Ay mod erti gameplay sta omot tamas. Ay oy pakte bile parako bemda amida tsashobos. გავუწოთ ერთი კიდე. ხოდა მოკლედ ესე იგი ახლა რაღაც იმ დაემატა. ამას მე ნახავ. მოკლედ მე ესე იგი დაემატა, რა დაემატა რა სხვა არა. მოკლედ გაქრა ეს კუბი, აღარ შემიძლია რომ გამოვიყენებ და ჩამოვარდ საშ და მოკვი. იმის მერე აღარ მითამაშია ეს Fortnite. ანუ სულ მე მგონი პირველი თამაში იყო, ძალიან მინდოდა მე თამაში, მაგრამ თქვი რომ ამას აღარ ვთამაშებ, თქვი ერთი დღე თქვა და საშნელობა იყო. იქ თამზარ. მოდი ერთხელ წავიდეთ რა ეგ არის რა. Ay o gormun kız, ay o gormun kız. O git kaç, bu bir var tıkıda, o git kaç. O da pek, ama insan var, o da anlar mı diyorsa. Nuf çiki. Ne var nuf çiki. Sıra, tam mı diyor tıkıda, nasıl gönül gitti. Opa, modis, ez moz. Ehe, mauida, zauida, zauida, zau. Ese ez ze gauet, era urgat ez da, ez ta, ese urebo da mau, hau da ragat ze eguna. Mete urde bi eguna, metki, hau indera bitzin, eh? No, mode eka ta odita jak, ra, loot lake ilo gurga ami putxez, tx. Kemi za pare loot lake. Epic Games, Fortnite, zau xilu xe entu loot lake zer da ami bunu. Fortnite gepitze bitu bat zau xe, bai, zau xe. Kansi erre. Ütleki momenat ra biçu ra kai adgili qovel dge iknudiodi da killebs ikvaketebdi 19 killi video ro davde ikats ki lutleikshi vaketebdi ma killebs eh ra kai o sezon 3 da sezon 4 da sezon 5 gur gafutda qveloferi ra mere daemata paradise sezon 3 ari qveli idiotoba idiotoba paradise biçu is ra idiotoba paradise Okay, როცა bunny hop-ი მინდა გავაკეთო, წეგარაც მოხდა, ხო? Bunny hop-ი იყო და როცა bunny hop-ი მინდა გავაკეთო, არ გამომდა. თარმე და მაშინ მეცხრემთაზე ამახტინებს ხოლმე. გორგო როიცოდეთ. არ ხსე მარტო noob gameplay-ები დაემატება ხოლმე. ის ადრე რო ვიდოდე რაღაც პროული რო ვიყავი, რო ვიყავი, ეგეთი და არ მგონია. ყველა პროა ეხა. მარტო მე ვარ ნუბი ამ თამაში. სამწუხაროდ ეგ არის ცუდი ამბავი.
So we need to pick up to a newbie war. Dialect. The dark comment. Noob. Hashtag noob. I said, I'm going to win. داله را برای میخواه سنم ویش ها گیره نواد رو چده یک منگو نرگم لطی ها گریه که تو هرچی او را بوده براشی قدم آوچ کنم وقت قویلم مویده من این چون دار بار پیر او دا زونه سوی نتوال تو تیه خود سواره این چون داتی میت سمو زاست پرسنتی توی نتواله بیسی او زاست پرسنتی تارا اگه چود کن ام سروزه او زاست پرسنتی تارو نتواله بیسی چستی یاراری او راما گاریاد گیلی هم چاگه بولی هم تماش ایس تماش تاوکت میگوره بودم ایسی تی میدیارم که دارم میشه خودی بده کدره بیورد ای اگریو این کدره بیورد شد تو این یرسی رو باقل کنم و ایرا رو برسیم چون قدر شنید یکی تو اتکم مکلی دوش خسات زاویت خسات زاویت را همون میویزونش میچه باورا ارپی جیرات تو بارا همون میگدام و باترام تمش ایبی لو باقل مگدام نفرنا ایت آوشی تا ابا کیتوش دوان نوی توس فرنا ایت آوشی تا ای خون رو نو بلد عرب سوانه به توس ایتو برو بسو عربانه به بیگی چی دفور نتوانه به بگرچ بودم تماش مطره رو بیاری جالین ساچکی رو راوز او ایخ عرب جیرو عربانه بگی دو گاو دیوار کاستور وار میندا. ای خارپی جوان من دیگه گاو دیوار. شنی کاستور میندا گمانه به فورنایت را تو گینه رو گاوی دی سیوری دار. خون رو باور گاو دیوار دارم همیشه تمشی میدم. از ما داولی برام است اما استانبول. سوار. او دیگه مساوی شد بیشتر. کوبتس. تو آرمین دا مودی ماین زاویه بود نبوره با سکینی رو مکی مثلا نشه سپر واره سرم دا گای توالت نیت را با ایت سوی تو مانت تو ها کهوی ده توچ باد دوم دوم تا کتس دم دا اوه گیفتینگ چوتا دیدی های نو اپیلی اون میره داو گیفت آو دیگه خود از گاونت ازه اورا دامینس اتاس اورا سینس گیمز مگر ایک نمود من سام فخارد فرنایت ما آنگا در فکر نارد تاکت او آده او چاک جاگی ویسیا اوکی رای داو دیست ازه خوی خارپی جاونو بگی توره خارپی جاونو توره تاو ساو کت گیم آی کرمه شای که شیده فرنایت چه شیده رو تاو ساو کت گیم دیده کره ما چکار پیتی دیم دلم ای کره ما شیگاشی نخوند رو آرپی دیم چکم چو گوشی خب مگه دست اولی خوابی مال داو دیدن ولی دم ره آگان خوند رایم شیش دلو برو از گام میکنن بینس این ویزیبل مودی تو راه سواره دا ای کره چه مودی داویت خلاصه دم مودی ای را خداو وام از گام میخوام گام میخوام ای کام مگه گدو از کای آرپی دیدا زاتی مگه مکل دستگی نمیش تو شوری گایی کنم کم زاد تکرار اوک
que has manchado yo. Ach, te va a ver, Jalji. De eso está Wigot. Y de ti. Ok, carga todo. I'm going to go to the house. Zoe, Zoe skinny, I'm going to show you what's going on. Baton, yeah, Cal Baton is Zoe. Oh, they have a house on me, a clothed. Damn, a Christian. I don't know, a walk of some was. It's a meat is not here, I was shaking the chimney, I agree. I just want to show you in the chin. I hope you can share it. You can't miss any of me. Guy, that's a broom, Debbie. Ay, that's a haramo gig of chimney. Pop. Okay, zona mais dame lo de matcha, zona matcha mi da levo. Mi kuri aigre. Sad mukali, gigar. Ke mon klas tko da narxeuli mak tmara ara igre tarari. Igre tarari khalko igre tinu bitarula. Ke amas avojeb didi magoba qolapistvis. Au ak ramde iramia chota sa mo avojeba tsqavo ara mere. Amasats avojeb. Dini iramia. I'm going to go to the next one. I'm going to go to the next one. Kajeru dávno dají se cívám, pomůže to. A modi, já mě to šéma gýet te tára, arga modi. A co? Mě to dělá, dají se engarci, a dají to. Co? Moklet is naklebi eseni. Nachira rakilebi dair tkhamana. Ah mok kalauts vat gaukharda ai materiali che goimushi natines 20 grinan chen. Ai ges 4 tsuli. Arla goimi kha. Moklet esei imedia moklets video. Dai maxsoet. Es arari stream, es ari premiera. Es
სანამ მედია მოგეწონათ ეს ვიდეო, ვისაც მოგეწონა, დალაიქეთ და subscribe-ით. კარგად იყავით, ყველა. ჩაო, ჩაო.